1912 წლის 23 ივლისს არძიმბას მიერ კონტროლირებულმა აფხაზეთის ავტონომიის პარლამენტმა შეწყვიტა 1918 წლის კონსტიტუციის მოქმედება. Პრაქტიკულად ეს ნიშნავდა საქართველოს შემადგენლობიდან აფხაზეთის გასვლას. აფხაზეთში ამ ყველაფრისათვის კარგა ხანს ემზადებოდნენ, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან. ხრუშჩოვმა უთხრა ჩავალაძეს, რომ თუ თქვენ ჯგუით არ იქნებით, მე თქვენ აფხაზებს მოგისებთ. Ხრუშჩოვმა იცოდა, რომ იქ ლაბორატორიებში ასეთი გეგმები მუშავდებოდა. გროვდებოდა ფული, იარაღი, მხოლოდ დარჩენილი იყო მოენახათ ომის საბაბი და მოეხდინათ შეტაკების პროვოცირება. ყოველივეს მიუხედავად, მუშაობდა სახელმწიფო საბჭო. Իմ դղեպշի, չեմի ուձալո ուպլեբո մարդույս պիրոլ ազդղես, ռոցա դրոդադրո վածգնեբոդի պոլիտիկուր սիմդաբլես, որ պիրոբաս, սիցրուես, գրձնոբդի ռոգոր մեծալեբոդա սուրվիլի, էրդ բաշատ գամետավեպինակույլապերի, აქ დარჩებოდა უკვე გაჩაღებული სამოქალაქო ომი, შიმშილი, უმუშევრობა, ეკონომიკური კრიზისი, პურისა და ბენზინის რიგები, სადაც უკვე ხოცავდნენ ერთმანეთს. ეს ხომ სისხლიან ქაოსში შთანთქავდა ყველაფერს. დასავლეთ საქართველოში განუწყვეტლივ გრიალებდა აფეთქებები. რკინიგზის სადგურებიდან გაიტაცეს სახელმწიფოსთვის განკუთვნილი მილიარდობით მანეთის პროდუქცია. Հումանիտարուլի դախմարևա, աթասոբիտ տոնարում շեմոդիոդա սազգորգարետի դան։ Մեր իրո մարի անք ուղնատ բորոտի ադամիան եմ։ Հոմել թաչ է ուզլիատ կոլգարի տանաշավուլի չայի դինում։ Մագրամի ակամ դես է ծանմամետ գինարով, Իրվել եկշիր, կինիգզեպիս դացույս, սա ավտոմույլո մագիստրալևիս, խիդեպիս դացույս, թելիամ դիդի դա սերյոզուլի սամուշով շեսուրլևա, դայվալա բատոն թենգիս գիտովանս, չյենի կյաղնիս տավդացույս մինիստրս, Արձինբաս վուտխարիրոմ չեմի գանկարգուլեպիտ սոխումիս գարեուբանշի ունդը դաբանակեպուլիխո էրդի շենայրդի, մեոր է լեսելի ձեշի, մեսամե սամտրադիաշի, դա իսից ռոգործ սարկինիկզո շեմատգեն լոբիս գամխոլի դացուա Վին շեի խանայիք կարդուլի պոլիցիիս նացիլեբի վերվարգվեպդի։ Դրոյի խոասետի, ու դիսիպլինովիսը դա թյթնեբովիս, վիսաց ռաունդո դա իմասակետեպդա։ Ապխազետի սապջոմ ես խոելապերի ապխազետի սմիցիս Մոսկովիս մոլապարակեպազե ոմի դամթավրեպուլատ գամոված խադետ։ Հած չեմի, արձինբասը դա էլցինիս խալշեքրուլեպազե խելմոց էրիթը դա խելիս չամորդմեմիտ սաջարոտ դապիք սիրդա։ Մույ նիդապոսին, թո վսյո, թո բույլասկազամա Քարդուլթը դամարձխեպիս դասացգիսատ։ Հոգուր շեի լվոզա չվեն դագվեց ողոմի ապխազեպիցին ամդե, ոչա վիչոդիտրով մատուկան հոգորի ձալադատգեպոտա, ես խոմ թավիստավատի գուլիսմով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 
ის დაიმალა უკვე ეს ტანკი იმ გზაზე გარბოდა და იქ ბეტონის კედელია და იმას ეს თვალზე დაიყენეთ ბოდიში ეს თვალზე დაიყენეთ ჩვენ დაახლოებით ერთი ასაკი სავარძო და ეხლა ის რაზე უთხავს ჩვენი უმოს აი იქ მანქანა ჩამოდიოდა ალბათ ეს გზა არის ის ხო აი უთხავს ერთ საათია
1992 წლის 3 სექტემბრიდან იწყება საქართველოსთვის საბედისწერო მოვლენების განვითარება. ჩვენ ვენდეთ მათ მომატყუეს. საერთაშორისო ურთიერთობებში პატიოსანმა თამაშმა მიმაჩვია, რომ ხელმოწერილი ხელშეკრულება უნდა შესრულდეს. მით უფრო, თუ მას დიდი სახელმწიფოს პირველი პირი აწერს ხელს. აი ეს ას მოშურს. დააჩონო თბილისში შეგებილი, აი. მაგრაჩო. იაჯინეთ. ისე რომ სინარისოვან. სულ მალე გამოჩნდა, რომ კარგი სიტყვები სხვა იყო, ცუდი საქმეები კი სხვა. გრძელდებოდა ორმაგი პოლიტიკა. მოწინააღმდეგეს დიდი უპირატესობა ჰქონდა და ქართველთა თავგანწირვის მიუხედავად გაგრა დაეცა. სწორედ აქ გაჟლიტეს ქართველები დიდიან პატარიანად. გუშინდელი გამყიდველობის და მუხანათოვის შემდეგ მე ეხლა ჩიხშიო და მიუხედავ გამოსვლას. როცა გაგრის დატოების პრობლემები იყო, მე ჩავფრენდი მაშინ ვეთფრენით განთიადში. გია ყარყარაშვილი იყო მაშინ მეთაურობდა, 800-900 კაცი იყო ჩვენი და რაღაც მივიღეთ, რომ როგორმე არ დავთმოთ ეს კვანძი არ დავთმოთ და საღამოდე ვიყავი. უფლება გაფრენისა უნდა მივიღო რუსებისაგან. არ მოგცა უფლება ჩვენ გაფრენის, მაგრამ მაინც გავფრენდი. რაც საჭირო იყო იქ ზომე მივიღეთ და საღამოხანს ბრუნდები და ჩვენ გვიახლოვდება სულ სხვა ვეთფრენი. შეძრა ჩვენი ვეთფრენის ქვეშ და უსებ დავარდა. ამას მე ვერ ვხედავ, ამას მე ამიხსნიან. ჩავარდა უსებ დაბლა, ესე იგი წარმოქმნა ხელოვნური ორმო. ეს თვითონავი ჩავარდება იმ ორმოში და მერე დარჩა წყალში ჩაძირვა. მეტი არაფერი. მაგრამ ეს შენიშნა გვერდით მომფრინავდა, გამოცდილი იყო მაისურაძე თუ არც მომფრინავი და მან გადაცა სასწრაფოდ რაციით. ეხლა ვიაიღე რა შეგიძლია ზევით. რაც შეგიძლია ზევით, ეხლა ვთქვა დაიღუპები. და იმან მართლაც ისეთი სისრაფი დაიღო ეს, ისეთი მკვეთრი მოძრობა იყო. აი ეს ბიჭები, რომლებიც მომხდა დააცვა, კორესპონდენტები და სხვები და სხვები, ეს კოტრიალებს ყველა იმაზე. ძირზე იმის ვეთრენის. Он под нами, да? Как раз под вашим. Он, значит, пристроился так удачно, значит, с правой стороны. Что создавался общее впечатление, что тремя единицами он сопровождается, значит, вся группа. Если они находились в ресторане 500 метров, значит, так, это было невозможно обнаружить. Значит, вы считаете, что профессиональный летчик сидел? Да, чересчур профессиональный. Мы рагаца зала карнаховс, но шен уда шезло, но аунда и аунда гаинзре. Ну, როგორი საქმეა, ამ ხალა მართლა ვაშკაცი ბიჭები, ჩემზე უფრო ახალგაზრდების უყალა დაგორდა და მე ვგევარ და არ ასე რა. არც გამძრეულობი, თო მარათი არ მომხდარა. გადაწყვეტილი იყო ვეთფრენის ჩამოგდება და ნამდვილი ტერორისტული აქტი. ეს ალბათ უზენაესის ნებაა, იცი? ესე იგი, მხოლოდ უზენაეს შეგვიძლია შთა გაგონოს შენ, რომ აი ახლა თუ შენ ემოციებს, შენ განცდებს ვერ მოთოკავ, შენ არ ამატო შენ თავს დაღუპავ, არამედ სხვასაც შეიძლება სხვას გაწიება. Впечатление самое тяжёлое, самое тяжёлое, тяжелейшее. Я сейчас вот не вижу, я не могу ничего. Ну сейчас уже всё зависит. Не всё зависит от меня, я от нас. Это трудно сказать. Лучше сказать. Первый раз я в таком положении. Да болос. Укве мерамдене твендет русетис самшвидобо мисияс. Როგორც гарантис, შუამავლის როლს და ჩვენ ხელი მოვაწერეთ 1993 წლის 27 ივლისის ხელშეკრულებას. სამაგიეროდ კვლავ ღალატი მივიღეთ. არადა ხალხმა დაუჯერა ამ ხელშეკრულებას. აფხაზეთში მასობრივად დაბრუნდნენ დევნილები. ეს დიდ ეროვნულ ტრაგედია ჩემოგვიბრუნდა. არ უნდა მიგვეცალ ტოლდვილებისთვის ჯერ კიდევ აფორიახებულ ქალაქში დაბრუნების უფლება, მაგრამ მათი შეჩერება შეუძლებელი იყო. რუსებმა სოხუმის სისტემატიური დაბომბვა დაიწყეს. შევეცადე დავკავშირებოდი ელცინს. უშედეგოდ. პასუხობდნენ დაკავებულიაო. არავის ძალოც დამარცხნოს იმაში, რომ მან ვერ მოიცალა საქართველო-რუსეთის ურთიერთობისთვის. რამდენადაც პატარაა საქართველო-რუსეთთან შედარებით, იმდენად განუზომელია ეს იდეები ძალთა პოლიტიკურ განლაგებაში. რუსეთს უნდა გაიგოს რა არის ეს. რა არის ეს? რა ხდება? რაც საქართველოს მიმართ ახლა ხორციელდება, აგრესია, ოკუპაცია. სამხედრო მეგობრებო, საქართველოს აფხაზეთის მოქალაქეებო, დიმედრე ნუდვარ,
საქართველოს განსაკუთრებით კი ქალაქს სოხუმს. როგორც ითქვია, ჩვენ ჩვენებით შემოესმინენ ამ საყვარელ ქალაქს უცხოელი მონღოლები და აფხაზიელ სეპარატისტები. რაიმიტომ. აგა მე მინდა გითხრათ. სოხუმს იცავს საქართველოს. საქართველოს ჯარი. სოხუმს იცავენ თვით სოხუმელები. მე აქტუალებული ვარ ჩვენი მიროვი, ჩვენი ვაჟკაცობა, ჩვენი თავდადები. დაწუნებული ვარ, რომ სოხუმი არ დაიცლება, სოხუმი არ დაეცემა. და მე თუ სოხუმის დაცემით იწყება და დაიწყება საქართველოს დაშლა და საქართველოს დაცემა. ამას არ დაუშვებს ქართველი ხალხი. გუშინდელი დღე უმძიმესი იყო და დღევანდელი კიდევ უფრო რთული იქნება. იმიტომ რომ ბევრი პოზიციები დაიკარგა. როგორც თქვენ თქვით, ტერი პრაქტიკულად კალაქშია, სტრატეგულად მნიშვნელოვანი პოზიციები უკავია. რიცხობრივი შემადგენლობაც დიდია და ასე რომ თუ გადავიტანეთ ხვალინდელი დილა, ვფიქრობთ რომ შეიძლება დღის ბოლოსათვის მდგომარეობა გაწონას სწორდეს. ბოლომდე მჯეროდა, რომ სოხუმს შევინარჩუნებდით. ბოლომდე მჯეროდა. მახსოვს ახლა ღამის 2 საათზე შტაბში თათბირი, რომელსაც მე ვატარებ, 5 ბატალიონი იდგა იქ მდინარესთან. შირსავსე ბატალიონები. მაგრამ პირველად ფუნიკულორი ვიკითხე. არის თუ არა დაცული ფუნიკულორი? ბატალიონის მეთაური, რომელიც იცავდა, იქ იყო. თქვენ სხვა საკითხებზე იფიქრე და იზრუნე და ფუნიკულორი დაცულია. იქ ერთი კაცი ვერ ამოვა. ნუ ახლა არ დაუჯერო, არ შეიძლება. დილით ადრე ავდექი, ხედავ ნახევარის სოხუმი დაცარიელებულია. ქალები გარბიან ბავშვებით, ჩემოდნებით, რაღაცები. იმ წუთში მივედი მთავრობის სახლში, ჟიული შარტავა იყო მაშინ და რა შეასაქმე, ბატალიონები მოიხსნენ. ექსპედიციის ბრძანება მიიღეს და მოიხსნენ ბატალიონები. ჩავჯექი მანქანაში, წავედი სადაც ეს ბატალიონები უნდა მდგარიყვან. აღარავინ არ არის. მიტოვებული ეს ყაზარმები რა. გამობრუნდა, ისე სტაბში მოვედი, დამხდა გია ყარყარაშვილი, ჯაბა იოსელიანი და კიდევ რამდენიმე კაცი. ხოშოს მე და ჯაბა ჩავედი დაბლა და ეს ბატალიონები რო გარბიან, დავდექით ასე პირდაპირ. მიჭებო რა შევი, არა, ყველაფერი დაკარგული. დაუბრუნდე, თქვენთან ვიქნები, თქვენთან მოვდივარ. არა, უკვე გადაწყვეტილი აქვს ყველაფერი. ეს იყო, ესე იგი, ჩემ ცხოვრებაში იმ დროს ვკითხეს კიდეც ყველაზე დიდი განცდა, მწარე განცდა, წინწარის და შინანულის და ტრაგიზმის. ეს იყო სოხუმის დაკარგვა. სოხუმის დაკარგვა, როცა მე დავინახე, რომ უკვე ორს ჩაგათავდა. სოხუმი დაკარგულია, ესე იგი, ფაქტიურად აფხაზეთის საკითხიც შემოვლონდება ახლა ამ ეტაპზე შეუძლებელია. ელცინი დუმდა. გენერლებმა არ მიპასუხეს. დანგრეულ კვარტლებში მე მათ გარეშე გავედი. ზაკონჩი, დაფალუგეში. კანტორდილა. ბავშვები თავს. ეს ზალებით შემოვადა. სოხუმი კვლავ გახდა სამის ნეხმელეთიდან, ზღვიდან, ჰაერიდან. ქალაქი ბლოკადაში აღმოჩნდა. გამსახურდია დაბრუნდა საქართველოში და უკვე ორ ფრონტზე გვიწევდა ბრძოლა. ამ ჩამოსვლამის გამოიწვია, რომ ვინც კი ზვიადისტი იყო, ყველა მოიხსნა ქართული ფრონტიდან. თვითუკანონო ხელისუფლების შეერაღებული ძალებიც უნდა დამეთქვენდებაროს მე. ამ დროს აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის მეთაური უკვე ჟიული შარტავა იყო. რომ ვნახე ბატალიონები მოხსნილია და დამცველი კაცი არ არის, მთავრობის სახლში შევედი. დაურეკა ელიავას, სენაკის შეერაღებული ნაწილის უფროს. არდა თანხმდა, უარი უთხრა. პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ბრძანება თუ არ მექნება, ვერ გავაკეთებ. სამწუხაროდ პარტიულმა თუ პიროვნულმა სიმპატიებმა დაჭრდილა საქვეყნო ინტერესები. სოხუმის აღების გეგმა დამუშავებულია რუსეთის არმიის შტაბებში. გენერალური შტაბის უფროს კალესნიკოვს არც დაუმალავს. მან თარიღი დაასახელა, როდის დაეცემოდა სოხუმი. სულ რამდენიმე დღეში შეეცემა. ეს უკვე დამარცხება კი არა, კატასტროფა იყო. ყველა განწირული ვიყავით.
ყველა ქართველი რომელთაც განურჩეულა დასაკისა და სქესისა უმოწყალოდ ხოცავდნენ. ჯარი და მოსახლეობა ორი მიმართულებით იხევდა უკან. ერთი ნაწილის ევაკუაცია ზღვით მიმდინარეობდა, რომელმაც სოჩი 200 ლტოლვილი გადაიყვანა. იყო საჰაერო ხიდიც. ბოლო თვითმფრინავმა დრანდიდან თბილისში გადაიყვანა 120 ბავშვი, ქალი და მოხუცი. ლტოლვილების ძირითად მამასამ კი კოდორის ხეობით უშველა თავს. ეს მაღალმთიანი გზა მრავალთათვის გოლგოთის გზად იქცა. 300,000-მდე ეთნიკური ქართველი გამოდევნეს საქართველოს ერთ-ერთი უძველესი მიწიდან მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ქართველები იყვნენ. ეს იყო რუსეთის რეგულარული არმიის ნაწილების, საზღვაო, საავიაციო და სახმელეთო შენაერთების მონაწილეობით წარმართული ომის შედეგი. ეს იყო აშკარა და დაუფარავი ეთნოწმენდა. ვერ გავაკეთეთ მაგალითად აფხაზეთის პრობლემა ვერ გადავწყვეტ. ესა შეცდომა, ეს შეცდომაზე მეტია. ვერ მოაგვარე, ვერ გადავწყვეტ. ლაპარაკი ჩემი წარმოდგენით ყოველთვისაა საჭირო და გამოძიება, სერიოზული გამოძიება, კვლევა უფრო სწორად, კვლევა რა ხდებოდა აფხაზეთში. აი წაღან მე და ირაკლი რუჯეკით და ცალკე საუბრობდით და მე ვიხსენებდით წინა წლებს, თქვათ 1978 წელი, 77, 78, 79, როცა მასიური გამოსვლები იყო სეპარატისტული, სეპარატისტულად განწყობილი ხალხისა. და მე მაქვს წაკითხული ის განცხადებები, რომელიც იგზავნებოდა მოსკოვში და რომლის მიხედვითაც დარწმუნდებოდი ადამიანი, რომ ეს თვითონ მოსკოვშია დაწერილი. ასე რომ ეს გარედან იყო ინიცირებული. ხო, არ შეიძლება წარმოიდგინო, თქვათ, შევიდა ქართული ჯარი სოხუმში, დაუშვათ ყოველგვარი კანონზომიერების საწინააღმდეგო მოქმედება. და ერთ კვირაში უკვე იწყებს მასიურად შემოსვლას ჩეჩნები, ადიღეელები, ყაზაკები და რუსეთის ჯარიდან დომობილიზებული ოფიცრები და ჯარისკაცები და სხვები და სხვები და ჩართული არიან, აი უკვე ჩაერთან ამ ბრძოლაში. ან და ვინ შეარაღა, რამდენიმე ათასი ჩეჩენი იბრძოდა აფხაზეთში. და თქვენიც ის როგორი სისასტიკე იყო. ვისი იარაღი იყო ეს? ეს იყო რუსული იარაღი, თვითმფრინავები, ტანკები, ყველაფერი ეს იყო სპეციალურად მომზადებული აფხაზეთის ოპერაციებისათვის. ჩვენ უკვე მივადექით 27 სექტემბერს, მანამდე იყო ერთი მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანი და აი როცა ვლაპარაკობთ ღალატზე, დიდი ღალატი სწორედ იქ იყო, იქიდან ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან. მოსკოვში გაიმართა მოლაპარაკება ირაკლის ახლოს შესანიშნავად. 3 სექტემბერი გაიმართა მოლაპარაკება, წინას არ შედგა დოკუმენტი, ხელშეკრულება, უბრალოდ შეთანხმება აფხაზურ და ქართულ მხარეს შორის იმის შესახებ, რომ ცეცხლი შეწყდება, ჩატარდება ნორმალური არჩევნები, ომი აღარ განახლდება და ნუ ყველაფერი შედის, ასე ვთქვათ, ნორმალურ ფაზაში. ცხოვრება იწყება ნორმალური ცხოვრება აფხაზეთში. საქართველოში ყველამ აღიქვა როგორც დიდი გამარჯობა. ომი მთავრდება, სისხლის ზღვა არ იქნება და არავითარი საფრთხე არ ემუქრება. აი ამ ესეც მეტყველებს იმაზე, რომ საქართველო ომისთვის არ ემზადებოდა. თორემ მაშინ სხვანაირი განწყობილება იქნებოდა თვითონ სამშვიდობო ხელშეკრულების მიმართ. საქმე იქამდე მივიდა, რომ გაგრაში ყოფი ნაწილები უკვე დაждდნენ ბარჟებზე და ნუ აქეთ ფოთში, მხოლოდ ფოთში ჩამოსვლა შეიძლებოდა და მასშურად დაიძრნენ ფოთისაკენ. მასშურად დაიძრნენ. თვალწინ ერთ 2-3000 კაცი გამოვიდა იქედან და 2-3 დღის მერე დაიწყო მასირებული შეტევა ჩვენ ნაწილებზე. მაშინ იქ ბატონი ჯაბა იყო, ის მერე გამოვიდა იქედან, მერე გიაყარყაროშვილი გავაგზავნეთ სპეციალურად, რომ გაგრძელებს დასვისთვის ხელმძღვანელა. სამწუხაროდ იმდენად დიდი იყო ძალებს შორის განსხვავება და იქ უკვე რეგულარული ნაწილის მონაწილეობდა გაგრძელების ოპერაციაში.
რომ მიუხედავად იმისა, რომ 800, 900 კაცი ჩვენი იბრძოდა, ბევრი დაიღუპა, მათ შორის გიას ძმა დაიღუპა და სხვები და სხვები, მაინც გაგრავეს შევინარჩუნეთ და ლესელიძეც დაეცა. ხანდახან მეკითხებიან ხოლმე, შეიძლებოდა თუ არა, რომ არ დაგვეშვა სოხუმის დაცემა. აი ეს რომ მომხდარიყო, რა ჩაფიქრებული იყო ეს 4000, 5000 კაცი, 60 ჯავშან ტექნიკა და ასე შემდეგ, ყველაფერი გადმოსულიყო კოდორზე და შეერთებოდნენ იმ ნაწილებს, რომელიც სოხუმში იყო და ღალატი არ ყოფილიყო თვით სოხუმში ნაწილებშიც, მაშინ მე ჯერა დარწმუნებული ვარ, რომ ყოველ შემთხვევაში რამდენიმე თვე, შეიძლება ერთი წელიც სოხუმში ჩვენ დავიცავდი და მე სულ სხვანაირად შებრუნდებოდა საქმე, სულ სხვანაირად იქნებოდა. 27 რიცხვში ადრე დილით რულთანიჯ და კვარაია, პოლკოვნიკი კვარაია და მე ორნი მივდივართ და ჩავედით ქალაქში იმისათვის, რომ შემოიაროთ ნაწილები. Ну, цаса თქონდა შემოღებული, ხან ირაკლი დადიოდა, ხან გიაღარაშვილი, ხან სხვები და სხვები. მანამდე შევიარეთ თავრობის სახლში, მინისტრსაბჭოში. დიახ, მინისტრსაბჭოში. მივედით, იქ არის იყო ერთი ნაწილი, მათ შორის ფორსტები, ნონდერცაავა და სხვები და დაცვა იყო და ჟული არ იყო მოსული. ჟული როგორც გაიგო, რომ იქ მივედით, ის წამოვიდა, შტაბში იყო, შტაბიდან წამოვიდა და ნუ შეუდგა თავის საქმიანობას, რაღაცო ჩამჩირეში რეკავდა, სხვაგან რეკავდა. მე მას ვუთხარი, რომ მე ახლა ქალაქში გავალ, მე ალბათ შტაბში ვიქნე, მე ხო არ ვიცი რა ხდება გარეთ და შენ შტაბში ამოდი და საბოლოოდ იქ მოვილაპარაკოთ ყველაფერზე. გავედით ქალაქში, ჩამოიარეთ ის ბატალიონები, რომელთა დაკავებული ჰქონდათ გუმისის ნაპირები, არც ერთი ბატალიონი უკვე აღარ არის. ფარული ბრძანებები იყო ისური მოხსნილი. წავედით აი ამ ბრიგადის შტაბში, რომელსაც მართლა ლეგენდარული კაცი გენო ადამი ახელმძღვანელობდა და რომელიც ღმერთი იყო იმ ბიჭებისათვის თითქოს და მივედით მარტო გენო და თავისი ადიუტანტი ორი კაცი. რა ხდება, რა შეასახმა? მითხრა, ანუ რა ვქნა? აი მე დავრჩი, მე მზად ვარ თავი შევწირო ამ საქართველოს საქმეს, სოხუმის დაცვის საქმეს, მაგრამ ბიჭები ვერ დავამაგრე. მიიღეს ბრძანება, მიიღეს ბრძანება და მთელი 3 ბატალიონი იყო თუ 4 ბატალიონი, 4-ვე ბატალიონი მოიხსნა და წავიდა ღამით, ღამის განმავლობაში. ჩვენ ვართ შტაბში, შტაბი უკვე დაცლია. მე რომ მოვბრუნდი ქალაქიდან, რამდენიმე კაცია დარჩენილი, მათ შორის გიაღარყარაშვილი, ეს ნიკოლეიშვილი თორცდები და კიდე რამდენიმე კაცი შენტრიალებდი და ურეკავს ჟულის. ჟული მინისტრსაბჭოშია და ნუ უკვე მან თქვა, რომ აი ახლა გამოჩდნენ და მოადგენ სადაც არის თვითონ თავრობის სახლთან მოვლენ. საჭირო იყო სასწრაფო ზომები, რომ ის გამოგვეყვანა და გადაგვერჩინა. გიაღარღაშვილმა თქვა, იქ შტაბთან იდგა სულ 3 ტანკი და ერთი 15-20 ბიჭი ტრიალებდა. აი მე ახლა შევეცდები ეს ამ ტანკებს წავიყვან და გავარღვევ იმ ხიდთან არსებულ ალყას და გამოიყვან შარტავას. ჩვენ არა უგზალეთ, იმიტომ რომ შარტავას გამოყვანა ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა, იმიტომ რომ ნუ იცით რატომ და რისთვისაც გადამწყვეტ მნიშვნელობა ჰქონდა, მასთან ერთად იყვნენ კიდე სხვები, დაცვა იყო და სხვა და სხვა. გავიდა ერთი 20 წუთი, 30 წუთი ის ხიდის შორს არ იყო და გია მოვრუნდა და თქვა, რომ შეუძლებელი აღმოჩნდა ალყის გარღვევა. შემდეგ უკვე გაწდა კავშირი მინისტრსაბჭოსთან და როგორც ჩანს დაცვა დაიწყო გამოსვლა, მათთან ერთად ჟიული გამოდიოდა და იქ მოხდა ის, რაც მოხდა, რაც არ უნდა მომხდარიყო. დაიღუპა ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი და სახელოვანი ახალგაზრდა კაცი, ჟიული შარტავა, ჩვენთანავე ბრძოლი. საქართველოს აი იმ დროს, როცა მიმდინარეობდა აფხაზეთში, იყო ასე ვთქვათ ინფორმაციულად აბსოლუტურად
izolირებული, იზოლაციაში. თქვენ წარმოგიდგენიათ ესეთი გიგანტი, როგორიც არის რუსეთი, მისი საინფორმაციო საშუალებები, რომელიც მუშაობს მთელ მსოფლიოზე და ჩვენ იქედან რაღაცა წვრილი ხმით რაღაცას ყველი ვართ და ვერ ვახერხებთ რომ მივასწინოთ მთელ მსოფლიოს. მაშინ მსოფლიოს საზოგადოებრივი აზრი არ იყო ჩვენ სასარგებლო პირდაპირ გეტყვით, არ იყო. Da zugerti masas ki ambovdarım, kartvelebs, namiz dam problems uzadırdan. Çünkü şu dizeli daucirda imisat çünkü simertle daunt ki çok tel sopluyuz. Romes somi çünkü daç kabul ya araris. Rom çünkü romi argüin oda çes, abkazev çünkü რა ქონდა საომარი აფხაზებთან და დღეს მეანგონია ვინმე იყოს სერიოზული პოლიტიკოსი რომელსაც არ სჯეროდეს რომ ჩვენი საქმე სამართლიანია და აი ეს თქვენ ახსენეთ სამიტი 1000 წლებული სამიტი ეს არის უნიკალური მოვლენა სოფლიო ისტორიაში კაცობრიობის ისტორიაში როდესაც პირველად ითქვა დანაშაულს უნდა დაერქვას თავისი სახელი დანაშაული დანაშაულია ეთნო წმენდა ასიანა თქვა მიზუსტად სასტიკი დანაშაულია საშინელი დანაშაულია ადამიანურობისა და კაცობრიობის წინაშე და ამიტომ ეთნო წმენდა უნდა იჟებოდეს თუ შვიდობა არ უნდა და სხვა შეიძლება ასეთი ფრაზაც არის საინტერესო ძალიან რომ შვიდობის დამცველთა სამშვიდობო ძალების მოვალეობა მარტო ის კი არ არის რომ ცესლის განახლება არ დაუშვას არამედ ის რომ შვიდობა დამყარდეს და საერთოდ კონფლიქტი მოწესრიგდეს და მოგვარდეს. აი ასეთ ეტაპამდე მოვედი. თქვენ იცი ისით ამას რა უძღო და უშრებში საბჭოში გამოსვლები, გაერთიანებულების ორგანიზაციაში, ეუთოში, ბრიუსელის, ბუდაპეშტის სამიტი, სტამბოლის სამიტი, ლისაბონის სამიტი, სადღაც ყველგან აღიარებულია რომ აქ ეთნოწმენდას ჰქონდა ადგილი. ეხლა უკვე ჩვენ ხელოვნებაზეა ბევრი რამ დამოკიდებული. და ეს 27 სექტემბერი მიუხედავად იმისა, რომ ეს წმინდა რელიგიური დღესასწაულია, ჩემთვის ეს შავი დღეა და არა მარტო ჩემთვის, ჩემი თანამოაზრეებისთვის ყველასთვის ალბათ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ მოვადრო, ამას ცოტა ერთი 2 წელიწადი, 3 წელიწადი ალბათ დასჭირდება, როცა კაცობრიობა იტყვის რომ დამთავრდეს უნდა კონფლიქტი უნდა დამთავრდეს